მოგესალმებით, ეს არის ფილოსოფიის კლუბის ნომერ მეორე პოდკასტი. ოღონდ ამჯერად სტუმრად არ ყავს ფილოსოფოსი, არამედ მუსიკოსი. თუმცა რა თქმა უნდა ფილოსოფიურ თემებსაც შევეხებით. ჩვენი სტუმარი დღეს იქნება ნიკო ბაკურიძე, ყველასათვის ცნობილი როგორც ტყვეობა. გამარჯობა. სანამ ჩვენს სტუმარს გაგაცნობდეთ, მანამდე მინდა გთხოვოთ, რომ ამ სივრცეს რასაც ხედავთ, ამ ადამიანის არხები გამოიწეროთ, რომელსაც აღწერაში აუცილებლად მიუთითებთ, აუდიო кейვი და რეპერტუარი. რეპერტუარი არის ჰიპ-ჰოპზე და რეპზე, ძალიან საინტერესო გადაცემა არის, ვინც ხართ დაინტერესებული, აუცილებლად დაგაინტერესებთ, ხოლო რაც შეეხება აუდიო кейვს, ეს ნებისმიერ ადამიანს დაინტერესებს, ვინც მუსიკაში არის. და ჩვენი პოდკასტის დღეს ძირითადად მუსიკაზე იქნება, რა თქმა უნდა რაღაცებს ფილოსოფიურადაც განვიხილავთ და ფილოსოფიის იქეთაც. თუმცა, მუსიკა თუ გაინტერესებთ და კონკრეტულად ჟანრების განხილვა, მუსიკის ჟანრობრივი განხილვა, აუცილებლად ნახეთ აუდიო кейვის არხი. მოდი გადავიდეთ ჩვენს სტუმართან. გამარჯობა. მე ვარ, როგორც უკვე ვთქვით, ნიკო ბაკურიძე, ტყვეობა. ჩემი პროექტის იდეა დაიბადა 2019 წელს. და იმის შემდეგ მოღვაწეობ ბევრ სხვადასხვა ჟანრში, როგორც არის პოსტ-პანკი, კლაუდი, მეტალი და კიდევ ბევრი სხვა ჟანრი, ვინაიდან საკუთარ თავს ჩარჩოებში არ ვაქცევ. ჩემთვის მუსიკა არის რაღაც ასე ვთქვათ, სახე ემოციების გამოხატვის, გრძნობების გამოხატვის და გზა იმისა, რომ არ ჩავიკეტო საკუთარ თავში. ძალიან საინტერესო რომ ესე ბევრ ჟანრში ხარ და რაღაც, მაგრამ როგორც ვიცი, ბოლოს ხარ უფრო პოსტ-პანკში. და რაიმე კონკრეტული მიზეზი თუ არის, რამაც გამოიწვია შენი ამ ჟანრში გადასვლა, იმ კონკრეტული ჟანრებიდან, რასაც ადრე აკეთებდი. დაახლოებით 2 წელია, მიუხედავად იმისა, რომ პოსტ-პანკს და ალტერნატიულ მუსიკას, როკს ვუსმენ ალბათ რაც თავი მახსოვს იმ პერიოდიდან, დაახლოებით 2-3 წელი არის, რაც საკუთარი თავი გამოვცადე ზუსტად ამ ჟღერადობაში, ვინაიდან ჩემი ახლანდელი მდგომარეობა ზუსტად ასახავდა და ეხმაურებოდა, ეხმიანებოდა იმ ჟღერადობას, რასაც პოსტ-პანკი გვაძლევს. პოსტ-პანკი არის სილამაზე, მელოდია და ამასთან ერთად არის ქაოსი, თავისი დრამებით, რიფებით და ასე შემდეგ. თქვათ, ადამიანი შეიძლება იყოს ბევრ მდგომარეობაში ერთდროულად და ზუსტად ეს არის ჩემთვის პოსტ-პანკი. მოკლედ, ასეთი ციტატა არის ბატონი ნიცშე თავის წიგნში კერპების მწუხრი, აფორიზმ 33-ში წერს, რომ ცხოვრება მუსიკის გარეშე იქნებოდა შეცდომა და მაინტერესებს თუ ეთანხმები ნიცშეს, თუ არ ეთანხმები, რატომ? თუ ეთანხმები, რატომ ეთანხმები? ნიცშეს ვეთანხმები. ვეთანხმები კონკრეტულად იმ იდეას, რომ ცხოვრება მუსიკის გარეშე იქნებოდა უაზრობა. იქნებოდა შეცდომა, რომ იღვიძებ, ფიქრს რომ იწყებ, პირველ ნაბიჯს რომ გადადგამ, იმ მომენტიდან, რასაც გააკეთებ, ყველაფერი არის მუსიკა. ყველა ვარსკვლავი, რომელიც დაიბადება და ყველა ვარსკვლავი, რომელიც მოკვდება, არის მუსიკა. ყველა ხმა, რომელიც გაღიზიანებს, ყველა ხმა, რომელიც გიყვარს, რომელიც შენში რაღაც ემოციას აღძრავს, არის მუსიკა. რა გამოდის, რომ სამყაროს და არსებობის 100%-დან ალბათ 99% არის მუსიკა, შელამაზებულად. შესაბამისად გამოდის, რომ თუ მოვაშორებთ მუსიკას არსებობას, რა გამოდის, სიცარიელე რჩება. გამოდის უაზრობა და შეცდომა. შეცდომა, კი. კი ბატონო, შემდეგი თემა, რაზეც მინდა აქცენტი გავაკეთო, არის, რომ ამდენად აირეკლავს მუსიკა იმას, თუ რა არის ადამიანი. და რას წარმოადგენს ადამიანი, ასე ვთქვათ, ან რამდენად არის მუსიკა ადამიანის როგორც სულის სარკე. ჰეგელი თავის წიგნში, ესთეტიკაში მუსიკას უყურებდა ისე და მუსიკას ისე აღიქვამდა, როგორც ადამიანის შინაგანი მდგომარეობის გამომხატველად აღიქვამდა ჰეგელი. ახლა მაინტერესებს ჰეგელს თუ ეთანხმები, თუ არ ეთანხმები, რატომ? რომ არის თუ არა, სხვა სიტყვებით ვთქვათ, მუსიკა სულის სარკე. რა თქმა უნდა, მუსიკა არის სულის სარკე. მუსიკის არსი არის ზუსტად ეგ. სხვა ახსნა ვერ ექნება, მუსიკის დეფინიცია რომ გავაკეთოთ, ზუსტად იგივე გამოდის. ეს გამოდის, რომ ვინაიდან ადამიანის მდგომარეობას, ადამიანის ყოველდღიურობას, ბუნების სიმკაცრეს, ცხოვრების სიმკაცრეს აღწერს, ეს ყველაფერი ჯამში არის მოცულობა, რომელიც შედის სულში, ხო? არის იმ ყველა შინაგანი ძვრისა და ყველა იმ შინაგანი გარდატეხის და იმ დაბრკოლების განსახიერება, რასაც ადამიანი გადის, რაც აყალიბებს სულს უკვე. დაახლოებით როგორც ხვდები, გარდა იმისა, რომ
აირეკლოს, ასევე ჩამოყალიბებაშიც შეაქვს როლი გადატეხაშიც. ზუსტად. საინტერესო შეხედულება ნამდვილად. კარგი, არის ხოლმე ალბათ სიტუაციები, ალბათ მუსიკოსებისთვის განსაკუთრებით, როდესაც სამყაროსთან ასე ვთქვათ, ადამიანი შედის კონკრეტულ ჭიდილში, რაღაცებში პრობლემები აქვს, ყველა ადამიანს, მაგრამ მუსიკოსისთვის ალბათ მაგის გამოხატვა სხვანაირად ხდება, რადგან რა თქმა უნდა. იმიტომ რომ იქ მუსიკაც არის და რამდენად გამოხატავს მუსიკა სამყაროსთან ადამიანის ჭიდილს. ანუ რამდენად ხდება ამის გამოხატულება, როდესაც ადამიანი სამყაროსთან ჭიდილში არის, გაქვს გარკვეული პრობლემები, მუსიკა რამდენად ეხმარება არტის მაგის გამოხატვაში. და ამ თვითონ მუსიკა თუ მოდის სამყაროსთან ჭიდილში ამ გზით. პოსტ-პანკის თავდაპირველი აზრი რა იყო, ხო? პოსტ-სოვიეტ პანკის აზრი რა იყო, რასაც მე ვაკეთებ. პროტესტი იმ ცხოვრების, პროტესტი იმ დეპრესიის და პროტესტი იმ რაღაცა დისკომფორტის, რასაც ადამიანი ყოველდღიურად განიცდიდა რა. ვიქტორ ცოი ავიღოთ, მოდი მაგალითად. ვიქტორ ცოი ძალიან კარგად, იდეალურადაც კი შეიძლება ვთქვა, რომ აპროტესტებდა ტკივილს, აპროტესტებდა იმ დროინდელ ცხოვრებას და იმ ყველაფერს, რასაც თვითონ გადიოდა. მაგრამ რა გამოდის, რომ რასაც თვითონ გადიოდა, ვინაიდან მილიონობით ადამიანმა იცის დღემდე და მილიონობით ადამიანი უსმენს, ანუ აშკარად ეხმაურება პრობლემებს. აშკარად არის მუსიკის ჩართულობა ადამიანის ყოველდღიურობაში და ყოველდღიურ სირთულეებში რა. ალბათ ნებისმიერი სახის მუსიკა ეხმაურება ადამიანის ყოველდღიურ პრობლემასა და ზეწოლებს რა. მოდი ასე ვთქვათ, როგორიც არის პოსტ-პანკი, მეტალი, პანკი და კიდევ მილიარდი დანარჩენი რა. კი, საკმაოდ საინტერესო პასუხი იყო. და აი ვიქტორ ცოის მაგალითი რო ავიღოთ და ზოგადად პოსტსაბჭოური პანკი და როკი. კონკრეტული დატვირთვა ჰქონდა ამ მუსიკას და ამ ჟანრებს, რომელიც ჟანრზეც შენი საუბრე. და მაინტერესებს თვითონ ეგ ჟანრი თუ იძეს იმ იდენტობას, რომ უპირისპირდება ამ შემთხვევაში სამყაროს არა, მაგრამ იმ გარემოებას, რა გარემოებაშიც ეგ მუსიკა ყალიბდება. კი. ის იმდროინდელი მუსიკა და ვიქტორ ცოის მაგალითით ვიმსჯელოთ ისევ, გავყვეთ ვიქტორ ცოის. ვიქტორ ცოის იმდროინდელი შემოქმედება იყო თვითგამოხატულების ერთ-ერთი გზა და იმ ადამიანთა გამოღვიძების ერთ-ერთი გზა, ვინც იმ ჭაობში ცხოვრობდა. გადავიდეთ ზემფირაზე. ზემფირა არის ალბათ ერთ-ერთი ჩემთვის პირადად რა. ერთ-ერთი საუკეთესო ჟღერადობის და ერთ-ერთი საუკეთესო ხო, ერთ-ერთი საუკეთესო ჟღერადობის და ალბათ რომ მოусმენ და რაღაცა ემოციები რომ მოაქვს რა. ანუ ეგრევე რომ მოაქვს, ტალღა რომ მოაქვს. ზემფირაც ეგ იყო რა, ეგ მაგალითი იყო, რომ იმდროინდელ რუსეთში ვთქვათ, იმდროინდელ რუსეთში და იმდროინდელ კავკასიურ ქვეყნებში, საბჭოთა კავშირში რა. საბჭოთა კავშირში გამოხატვა ტეხავდა მამაკაცებისთვის მით უმეტეს. საბჭოთა კავშირში სიყვარულის ფორმა ერთადერთი ქალვაჟური არსებობდა. მშობლებსა და შვილებს შორის ურთიერთობა ალბათ თქვენობითი იყო. რიგ შემთხვევებში შეიძლება არ ყოფილიყო, მაგრამ ზოგადზე ვსაუბრობთ რა. და ზუსტად იმ დროინდელ გარემოებებს იდეალურად ეხმიანებოდა ეს ებრძოდა ეს მუსიკა. უემოციო ადამიანი ვერც იმას გაიაზრებს, რომ მის სახელმწიფოში პრობლემებია, მის გარემოებებში პრობლემებია და რაღაცა უნდა შეიცვალოს რა. იმიტომ რომ ემოცია არის პირველი აღქმა რა, მოდი ასე ვთქვათ რა. თუ რაღაც არ გაწუხებს, თუ რაღაც არ გტკივა, შესაბამისად შენთვის სულ ერთია რა გარემოში ცხოვრობ. გამოდის რომ მუსიკა არის ალბათ საუკეთესო გზა, რომ ადამიანებში რაღაც ცნობიერე გამოაღვიძო. კი, იმიტომ რომ ვიბრაციები რომ ვთქვათ, ვიბრაციები არის ძალიან დიდი რაღაცა რა, ყველა ვიბრაცია სხვადასხვა ნეირონს ააქტიურებს, ყველა ვიბრაცია სხვადასხვა გარემოებებში, სხვადასხვა გავლენას ახდენს შენზე რა. ალბერტ აინშტაინს აქვს ნათქვამი, ყველაფერი ცხოვრებაში არის ვიბრაცია. კი, ყველაფერი ცხოვრებაში არის ვიბრაცია და მეორე დებულება არის ზუსტად რომ ყველაფერი ცხოვრებაში არის მუსიკა. შევაჯამო რაც ვთქვი. მუსიკა და მუსიკაში მოიაზრება როგორც ადამიანის შექმნილი მუსიკა, ასევე ბუნების და ნებისმიერი სხვა ვიბრაცია, რაც შეიძლება მოისმინო და გაიგო და აღიქვა და რაც შეიძლება ვერ აღიქვა კიდეც. ეს ყველაფერი არის გზა
და ხერხი რომ ებრძოლო ყოველდღიურობას, რუტინულობას და იმას, რაც შენს გარშემო ხდება, გარემოს, მოდი ასე ვთქვა. ეხლა ცოტა გადახვევა მინდა ისევ თემიდან. ანუ არის ბევრი რაღაც, რაც ადამიანს აყალიბებს იმად, რაც ადამიანი არის. ფილოსოფიური შეხედულებები დაწუნებული ვარ იცი, წინასწარ განსაზღვრება და თავისუფალი ნების შესახებ და როგორ არის ეს ორი დაპირისპირებული პოპკულტურაში, ოღონდ. და დაწუნებული განსხვავებაც იცი, რომ ფილოსოფიაში თავისუფალი ნება არ ნიშნავს იმას, რაც პოპკულტურაში არის. პოპკულტურაში თავისუფალი ნება თუ არის გაგებული ისე, რომ რაღაც უმიზეზო ქმედება არის და მაგას ეწოდება თავისუფალი ნება, როდესაც ადამიანს შეუძლია რაიმე ქმედება ჩაიდინოს უმიზეზოდ, ფილოსოფიაში ეგრე არ არის. თავისუფალი ნება არის ნება, რომელიც ადამიანს გააჩნია. რომელსაც მე პირადად ვემხრობი. და ეს ყველაფერი ადამიანს აყალიბებს იმად, რაც ადამიანი არის და ზუსტად აქ ჩნდება ადამიანის თავისუფალი ნება, რადგან ყველა ადამიანი არის ინდივიდუალური და განსაკუთრებული არის. თუნდაც მეც და შენც რო აბსოლუტურად ერთ და იგივე გარემოში გავიზარდოთ, ანუ ბავშვობიდან მოყოლებული. მაინც მე რაღაც განსხვავებული შეხედულება მექნება და რაღაც კონკრეტულ საკითხზე განსხვავებული უკუქმედება მექნება და შენ სხვა. და სწორედ ამაში ხედავ ადამიანის თავისუფალი ნების გამოხატვას. მაინტერესებს, ფილოსოფიურად ან ზოგადად ფსიქოლოგიურ ან სოციოლოგიურ დონეზე შენი აზრით მუსიკა რამდენად თამაშობს ამაში როლს, რომ ამ თავისუფალი ნების ჩამოყალიბებაში ადამიანის. ზუსტად მუსიკა არის ის, რაც გამოხატვის თავისუფლებას გაძლევს, ხო? ხო ეგრეა. ვინაიდან მუსიკა არის ერთადერთი ხელოვნება და ერთადერთი დებულება და პრეზენსი ჩვენ ცხოვრებაში, რაც ჩარჩოებში ვერ ექცევა. ყველა დახატულ ტილოს რაღაცა ჩარჩო აქვს. იმას რო დახატავ, იმის იქით აზრი არ არის. მუსიკაში ეგ არ ხდება. მუსიკაში რამდენი ვიბრაცია და ბგერაც შეგიძლია ჩაატიო და რამდენი სიტყვა შეგიძლია ჩაატიო და მოდი აი ვაგნერს ვახსენებ რა. აი ვაგნერის ეხა ვალკირიების ბრძოლა ავიღოთ რა. ან აი ერთი მომენტი მახსოვს გამოქვაბულში მიმდინარეობს, რომელიც ვალკირიების ბრძოლაში არ არის, რომელიღაცაში არის და არ მახსოვს რა. არა პრობლემა. გამოქვაბულში, ხო, გამოქვაბულში მიმდინარეობს რაღაც მოქმედება და აი იმდენ გრძნობას გესვრის, აი მოსმენას იწყებს და გრძნობების ტალღა გეჯახება რა. და ამხელა თავისუფლება არის. და კი, მუსიკა არის თავისუფალი ნება, ასე ვთქვათ. ერთმანეთის გარეშე ეგორი არ არსებობს რა. მე ადამიანს თავისუფალს ვერ დავუძახებ, ვისაც მუსიკა არ ესმის. ვერანაირად. ვისაც აღქმა არა აქვს იმ ემოციების, რასაც მუსიკა გაძლევს. კარგი. რადგან იმაში დამეთანხმე, რომ მუსიკა აყალიბებს და კონკრეტულ როლს თამაშობს ამ ადამიანის გადაწყვეტილებებში და შესაბამისად ამ ნებაზე, თავისუფალ ნებაზე აქვს გავლენა, მაშინ მაინტერესებს თუ არის კონკრეტული რაიმე კატეგორია ან რაიმე თვისება, რაც ადამიანს შეიძლება გააჩნდეს ადამიანის მეს, ან თუნდაც აი როგორ შენი მაგალითი რომ მოიყვანო და მაყურებელს გააცნო უფრო მეტად ამით შენი თავი, ჯერ ზოგადად, ან თუ გინდა კონკრეტული დაიწყე და შემდეგ განაზოგადე, ან თუ გინდა ჯერ ზოგადით დაიწყე და მე დაიყვანე კონკრეტულზე. და რა მაინტერესებს? რა როლს თამაშობს მუსიკა ადამიანის მეს ჩამოყალიბებაში, მეს როგორც იდენტობის, იმ ღირებულებების, რაც ადამიანს გააჩნია. რადგან ადამიანი ღირებულებებამდე მიდის კონკრეტული განსჯებით, ჯერ ადამიანს გააჩნია კონკრეტული განსჯა, ამ განსჯის შემდეგ უკვე ღირებულებებს აყალიბებს და შემდეგ ეს ღირებულებები აყალიბებს იმას, თუ თვითონ ვინ არის ეს ადამიანი და რა იდენტობა გააჩნია მას. თუ გინდა ჯერ ზოგადიდან დაიწყე და შემდეგ დაიყვანე კონკრეტულზე, შენს მაგალითზე. მაშინ მოდი კონკრეტულიდან დავიწყებ, იმიტომ რომ განზოგადება ამის ცოტა რთული არის რა. ჩემიდან დავიწყებ და მერე ვეცდები გავაზოგადო. აი, ჩემი ჩამოყალიბება და ჩემ ჩამოყალიბებაში მუსიკამ, ჩემი მეს ჩამოყალიბებაში მუსიკამ ძალიან დიდი როლი ითამაშა და ალბათ ყველა ფაზა რომელიც მე გავიარე და ერთმანეთისგან რადიკალურად განსხვავდებოდა. ყველგან სხვადასხვა მუსიკის ჟანრი იყო ჩემთვის, ასე ვთქვათ, ლიდერი რა. უცებ ჩაგეჭრები. შენი აზრით, ეგ იმ ღირებულებების გამო იყო განპირობებული, რაც ჩამოგიყალიბდა მაგ ცვლილების დროს თუ
მუსიკა მითამაშა, ანუ ჯერ ღირებულება იყო და შემდეგ შეიცვალა მუსიკა. ანუ ღირებულებაში ასევე ადამიანის შენს იდენტობას გულისხმობ, ის პერსონაჟი, ასე ვთქვათ, პერსონაჟის მაშინ იყავი. თუ პირიქით, ანუ მუსიკამ გამოიწვია მაგ კონკრეტული რაღაც ღირებულებების, შენი შეხედულებების ცვლილება და ასევე ჭყალებში შენი მეს ცვლილებაც. გეტყვი. რომელი იყო ჯერ პირველი და შემდეგ დავუბრუნდეთ. ოკეი, გეტყვი. რამდენიმე ფაზად რო დავყოთ რა. პირველი ფაზა იდენტობამ და იმ გრძნობებმა რაც მქონდა, რა გრძნობებსაც ვებრძოდი, ანუ იდენტობის ნაწილი იყო, ხო? ანუ ჯერ კიდევ საკუთარი თავის გამოთვლის პროცესში ვიყავი რა. და ამ იდენტობის ჩამოყალიბების პროცესში რა გრძნობებსაც გრძნობდი, იმის ანარეკლს ვეძებდი მუსიკაში. იმის გამოხატვის გზას ვეძებდი მუსიკაში, რომ მომესმინა და მივხვდარიყავი, რომ მე მარტო არ ვარ. ეს იყო პირველი ფაზაც, ეს იყო მეორე ფაზაც, ეს იყო მესამე ფაზაც რა. მაგრამ სხვა რაღაც მოხდა, სხვანაირად დატრიალდა ჩემი ცხოვრება და რაღაც მომენტში ისეთი მუსიკის მოსმენა დავიწყე და ვიტყვი რა, ვისი მოსმენა დავიწყე. უზომოდ მიყვარს წერილის მოსმენა, ადრეც ვუსმენდი, მაგრამ მოსმენაში ცოტა სხვა მოსმენას გულისხმობ, გააზრება დავიწყე. წერილი იყო. ალბათ ჩარკვიანის ზოგიერთი სიმღერა იყო, ყველავე რა, ყველას ვერ ვიტყვი. ცოტა საქართველოსთან შორს რო გავიდეთ, მაგრამ საქართველოში ძალიან ბევრს ვუსმენდი მაგ პერიოდში. ცოტა ისეთი დიდი ძვრები გამოიწვია ჩემში Younglin-მა გამოიწვია ჩემში ძალიან დიდი ძვრები. და ბოუნსით იმ სეშიდან, ანუ ეს რაღაცა უსმად გადავედი ქართული ალტერნატიული მუსიკიდან, გადავედი რაღაცა new school-ში, რაღაცა cloud-ში გადავედი, მაგრამ cloud-ით ჩემი იდენტობის ნაწილი გახდა. ვისი მოსმენაც დავიწყე, ალბათ იმდროინდელ ჩემ დამალულ გრძნობებს ეხმიანებოდა ვისი მოსმენაც დავიწყე. და მე ამათმა მოსმენამ გახსნა ჩემში ის არხი, რა გრძნობების მე დავინახე და აქედან წამოვიდა უკვე ტყვეობას პროექტი რა. ანუ საკუთარ თავში გავერკვიე, მანამდე არც stage name მქონდა არაფერი, ანუ 2019 წლიდან 2023 წლამდე თუ 22 წლამდე ვიყავი რაღაც ტიპი, ნიკო მერქვა. ნიკოს სახელით ვაკეთებდი მუსიკას რა. ეს რაღაცა იდენტობის გამორკვევაში არც ერთი რო არ თამაშობდა მეტროლს და არც მეორე თანაბრად რომ მიდიოდა. გრძნობები მუსიკა და ერთმანეთთან ჭიდულში გამოიწრთო უცბად ტყვეობა. აი ეგ არის რა. და ზოგადად ადამიანზე ის ბგერები, ის აზრი, ლირიული ნაწილი ავიღოთ თუნდაც მუსიკაში, ავიღოთ მაჟორული თუ მინორული ტონები, რა თქმა უნდა, ამას გავლენა აქვს იდენტობის ჩამოყალიბებაზე, იმიტომ რომ იდენტობის ალბათ ერთ-ერთი მთავარი ნაწილი ჩემ ჭრილში რომ განვიხილოთ, არის ემოციები რა. ანუ რო გაიღვიძე დღეს როგორ მიიღებ, ხვდები? მაგასაც ვიტყვი და მან კიდე ახალი დავა წამოუჭრათ რა, არ გვიდავი, ახლა ვიდავოთ. ჩემთვის სევდა და ასე ვთქვათ, დაბალი ტონალობა უფრო ღრმა არის და უფრო აზრიანია. ანუ სევდიანი ადამიანის დაწერილი მუსიკა უფრო აზრიანია ჩემთვის, ვიდრე ბედნიერი ადამიანის. მხიარული ადამიანის, უფრო ბედნიერის. ჩემთვის ეგრეა. სევდაში უფრო დიდი სიღრმე დევს ჩემთვის, ვიდრე ბედნიერებაში. მანდ მაშინ რო შეგეწინააღმდეგო რა. მანდ როგორი რაღაცა არის. მანდ არის უკვე ხარისხებზე დაიყვანება მაშინ, ანუ რომელ გრძნობას უფრო მეტი ხარისხი აქვს რა, ანუ სევდა უფრო დიდ ხარისხოვანი არის თუ ბედნიერება უფრო დიდ ხარისხოვანი არის, შეიძლება მაგაზეც დავიდეს, ანუ აუცილებლად არ გეწინააღმდეგები, მაგრამ კარგი პოინტი არის რა. ხშირად კი, ეგრე არის და ხშირ შემთხვევებში, ანუ მე რა მუსიკების ვისაც მომისმენია ყოველ შემთხვევაში, ის მუსიკები რაც სევდით არის ინსპირირებული, უფრო ღრმა არის და უფრო მეტი იდეა დეს მასში, ვიდრე რაღაც ბედნიერი მუსიკები. მაგაში გათანხმები. მაგრამ შეიძლება ეგ უფრო, ანუ ამ სევდის და ბედნიერების ხარისხებზეც იყოს დაყვანილი. პატარა დამატებას გავუკეთ. აი შოპენჰაუერთან რო გადავიდეთ მაგალითად, ანუ შოპენჰაუერის ერთ-ერთი შეხედულება, რატომაც პესიმიზმი მისი აზრით იყო მართალი, არის ის, რომ ცხოვრებაში ძალიან ბევრი ტკივილი არის და ძალიან ბევრი უარყოფითი რაღაც და არის დადებითებიც, რაღაც რაც ბედნიერებას იწვევს, მაგრამ ის უარყოფითები, რაც შეიძლება ადამიანს დაემართოს,
ვერ ამოუსებს ამ ყველაფერს ვერ ამოუსებს ის ბედნიერება, რაც შეიძლება მას შემდეგ მოხდეს. აი მაგალითი რომ მოვიყვანო ამ ხარისხობრივი შედარების. წარმოიდგინე ვიღაცას ყავს ძალიან ახლო მეგობარი გაუჩნდა და ძალიან ბედნიერი არის, რომ ეს ახლო მეგობარი ყავს და ძალიან უხარია. თუმცა ეს ახლო მეგობარი რომ გარდაეცვალოს ადამიანს ამ ახლო მეგობრის გარდაცვალება უფრო მეტ სევდას გამოიწვევს ადამიანში ხარისხობრივად უფრო დიდს ვიდრე ამ მეგობრის გაჩენამ მოუტანა ბედნიერება. ხარისხობრივად ის სევდა უფრო დიდი იქნება ვიდრე ბედნიერება. გამოდის რომ მეც მაგას ვამბობდი ერთაზრამდე მივიდა. ამ იმით შეიძლება მაგ ლოგიკას გავყვე. თუმცა შეიძლება არსებობდეს ისეთი ბედნიერებებიც რაც ხარისხობრივად შეიძლება მეტი იყოს იმ სევდაზე შეგეჰავერია დაეთანხმებოდა, მაგრამ არც მე არ ვეთანხმები მაგას. დიდად არც მე. არც მე არ ვეთანხმები და აი რისი თქვაც მინდოდა რა. ვერ ვიხსენებ ბედნიერ მხატვარს სამწუხაროდ. მაგრამ მინდა რომ მხატვრობაშიც გავაკეთო რა დიფერენცირება ბედნიერი ადამიანის ნახატ სტილოსსა და სევდიანი ადამიანის ნახატულ სტილოს შორის რა. ავიღოთ ბასკია, ავიღოთ ვან გოგი, ავიღოთ პიკასო. ცნობილი მხატვრები ავიღოთ. ნებისმიერი შეგიძლია იდეაში. რომელიმეზე იტყვი რომ ბედნიერი იყო? აი პიკასოზე ვერ იტყვი მაგას რა. გამორიცხულია. ესე დარწმუნებით მენტალური ჭიდილი იმხელა ქონდა რომ მაგ ადამიანს ბედნიერს ვერ დაუძახებ. ხო, რა თქმა უნდა, მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ დიდ წარმატებას მიაღწია და რაღაც, რა თქმა უნდა, წარმატება არ არის აუცილებლად იმისათვის, რომ ბედნიერი გახდე რა. წარმატებას დაჟე უფრო დიდი სევდა მოაქვს. აუცილებლად არა, მაგრამ ეგრე მართლა გადაჭრი თქმა, თუნდაც ნებისმიერ ხატვარზე საკმაოდ რთულია რომ ბედნიერი იყო. პატარა პაუზა იყო, იმიტომ რომ ნიკოს ტყვეობას ინტერვიუს უსმენდით, რომელიც აჭარას რადიოში იყო. ჩემი ალტერნატივა ქვია გადაცემას. შეგიძლიათ მოусვინოთ ინტერვიუს, საკმაოდ საინტერესო იყო და დაუბრუნდეთ ახლა ჩვენს თემას. პირველ რიგში, ალბათ ვინც არ იცით, რამდენიმე ადამიანმა შეიძლება იცოდეთ, მუსიკას მეც ვაკეთებ, უბრალოდ ჰობის დონეზე, რაღაც პროფესიონალურად არა. მაგრამ ჩემს არხსაც დავტოვებ აღწერაში და თუ არ ვწდები ფილოსოფიის კლუბის YouTube არხზე მიმული არის ასევე ლინკი ჩემი არხი, სადაც გიტარას ვუკრავ და შეგიძლიათ მუსიკას მოусვინოთ, რამდენიმე დემო მაქვს ატვირთული ალბომის და შეგიძლიათ გადახედოთ. მიზეზი იმის რატომაც ამას ვამბობ ახლა არის ის, რომ ნიკო მიცის, მე მუსიკას ვწერ კონკრეტული მეთოდოლოგიით, კონკრეტული მიმდევრობებით, მათემატიკური რიცხვების მიმდევრობებით და ციფრების. და ამ საკითხში მე და ნიკო საკმაოდ განსხვავდებით, ბევრთან ხვდებით ხოლმე ხშირად. რა ხშირად ვერთან ხვდებით საერთოდ? საერთოდ ვერთან ხვდებით. მოკლედ რისი თქმაც მინდა არის ის, რომ აი მაგალითი რომ მოვიყვანო, არის ჩემი საყვარელი ბენდი თული. მათ აქვთ ასეთი მუსიკა ლატერალუსი, რომელიც თლიანად დაწყობილი არის ფიბონაჩის მათემატიკურ მიმდევრობაზე. ფიბონაჩის მათემატიკური მიმდევრობა არის მიმდევრობა, რომლის მიხედვითაც ყოველი მომდევნო რიცხვი არის წინა ორი რიცხვის ჯამი, 0, 1, 1, 2, 3, 5, 8, 13 და ასე შემდეგ. და ამ მიმდევრობის მიხედვით არის თლიანი მუსიკა დაწყობილი, ლირიკაც, გიტარის რიფებიც და ყველაფერი. ბევრი რომ აღარ გავაგრძელო, მე მუსიკას ვუყურებ კონკრეტული მეთოდოლოგიით, ჩემი რამდენიმე მუსიკაც არის მაგალითად პითაგორას რიცხვების მიხედვით აწყობილი და პითაგორას რიცხვების მიმდევრობით და თუნდაც ელემენტარული სკეილები, რაც არსებობს გიტარაზე, აქაც კი შეგვიძლია ჰარმონიების დანახვა პითაგორას მიმდინარეობებით. მაგალითად რო აიღო პენტატონიკ სკეილი ქართულად არ ვიცი სამწუხაროდ როგორ არის ეს სიტყვები. პენტატონიური რაღაც ეგრე იქნება. ხო, სამწუხაროდ არ ვიცი. აი პენტატონიკი არის მაგალითად, პენტატონიკი არის მაგალითად 5 8 5 7 5 7 5 7 5 8 5 8. ეს არის ჩვეულებრივი მეთოდოლოგია, რომელიც ადგენს, ჰარმონიებს იმ ნოტებს შორის, რა ნოტებს შორისაც შეიძლება ჰარმონია იყოს დადგენილი. გიტარას რო შეხედო, ესე ჩვეულებრივად არაფერი არ არის, მაგრამ აქ შეიძლება მთლიანი მეთოდოლოგიის დანახვა. და სწორედ ეს არის მიზეზი იმისა, თუ რატომ ვუყურებ მე მუსიკას მეთოდოლოგიურად და კონკრეტული სტრუქტურა გააჩნია ამას და კონკრეტული სისტემა. შენ ამ ყველაფერს აკეთებ გრძნობით და მაინტერესებს რა არგუმენტი გაქვს იმისა, თუ რატო ჯობია
გზნობით დაწერილი მუსიკა იმ მუსიკას, რომელიც არის მეთოდოლოგიით და სტრუქტურით დაწერილი. ნახე, მიუხედავად იმისა, რომ თulis ბევრი სიმღერა შენზე მეტი მაინც არ მაქვს რა მოსმენილი რა. მაგრამ რაც მაქვს მოსმენილი, მიუხედავად იმისა, რომ წყობა მათემატიკური არის, აშკარად ეტყობა ვოკალს, რომ არის გრძნობით ნამღერი. всё. რა თქმა უნდა. მანდ უკვე ეგ არის, ჩემი მხარე არის, ხვდები? მე და შენ სად ვერ თანხდებით, იცი? რო გქონდა რა, შენ რო უკრავდი, მე ვერ ყვებოდი რა. აი ეგ ხო, ეგ მომენტი გქონდა რა და შეიძლება რომ რაღაც მომენტში უცბად ემოცია მომაწვეს და 4-4-ზე ჩავჯდე, მაგრამ შენი 17-16-ზე არ ჩავჯდე, ხვდები? და ანუ კონკრეტ პირადად ჩემთვის ემოციური, ანუ მეთოდოლოგიურს ემოციური ჯობია ჩემთვის, ხვდები? ჩემთვის პირადად. მაგრამ როგორც ასეთი თული რომ მოკავს მაგალითად, თულში მიუხედავად იმისა, რომ მათემატიკური წყობით არის აწყობილი ინსტრუმენტალი, ვოკალში მაინც ძალიან დიდი ემოციები სხვა არის რა. ხო, რა თქმა უნდა. და მაგიტომ სიამოვნებს მოსმენა. всё, მანდა საკმაოდ კარგი პოინტია. ხო და ეგრე ვთქვათ, რომ ყველგან არის ემოცია, სადაც არის მუსიკა. კანტრიშიც კი, მიუხედავად იმისა, რომ კანტრი ჩემთვის არ არის მუსიკა, ხალხისთვის არის მუსიკა და ხო რა, ეგ არის რა. ნუ მივხვდი, რასაც ამბობ. ხო, პოზიტიური გზნობაც კი არის, ანუ ხო რა. ანუ მაშინ მაინტერესებს ასეთი რამე, რომელი შეიძლება იყოს უპირატესი იმის გამოსახატავად, თუ ნუ რა თქმა უნდა შევთანხმდით იმაზე, რომ მუსიკა არის იმ შინაგანი მდგომარეობის გამოხატვა, რაც ადამიანს გააჩნია. რო განვაზოგადოთ და არა კონკრეტულ ჩემზე და შენზე დავიყვანოთ ეს შემთხვევა. რატომ არის ნუ ზოგადად რა თქმა უნდა ვიცით რომ ადამიანები უფრო ემოციებთან აკავშირებენ და ემოციით გამოხატავენ მუსიკას, რატომ ხდება მაშინ ისე, მიუხედავად იმისა რომ მუსიკაში არის სტრუქტურები, ანუ ნებისმიერი სახის მუსიკა რო აიღონ თუნდაც 4-4 მანდაც სტრუქტურა არის. 4-4. ხო, ნუ 4-4 გულისხმობთ time signatures, ანუ temps და ნოტების დაყოფას. რატომ არის უპირატესი და რატომ ხდება ეგრე, რომ უფრო ხშირად ემოციებით გამოიხატება მუსიკა და არა იმ კონკრეტული მეთოდოლოგიით ან სტრუქტურით, რაც რეალურად მუსიკაში არსებობს. გეტყვი. და ეგ ვახსენე რა ცოტა ხნის წინ, რომ მეთქი ზუსტად ეგ მეთოდოლოგია და სტრუქტურა არის ის, რაც მუსიკას ჩემთვის ჩარჩოში აქცევს. ხო, არ ვიცი, ახლა ამაზე მარტივად ვერ ვიტყვი და რთულად თქმა არ მინდა. საკმაოდ მისაღები და გასაგები. ჩემი თავის ამდენად ის მისეხამად, მაგრამ აი იგივე ანუ იგივე მაგალითად არა, მაგრამ მაგალითად ახლა წინა პოდკასტში რა თქმა უნდა ზამბიური როკზე ვაკეთებდით და ზამბიური როკი არის როკ-ენ-როლის ზამბიური ვერსია. და როკ-ენ-როლი ჩემთვის არასდროს არ ყოფილა ჟანრი, რომელსაც მოусმენდი მაგალითად და ჩემი ნებით ჩავთავდი, იმიტომ რომ როკ-ენ-როლი რა, ანუ რაც საკეთებენ ტიპები, იმას აკეთებდა 50 სხვა არტისტი. მაგრამ აი რასაც თქვენი ძახდით ზუსტად რომ ტექნიკურად არის აწყობილი და უშუალოდ ინსტრუმენტალი, მაგრამ ზამბიელებმა ემოციურად დაიწყეს სიმღერა და არა ისე რომ მაგალითად როგორც როკ-ენ-როლი არის და როგორც წერია უნდა იყოსო, ეგეთი არ იყო რა, ემოციურად და მონგრეული ინგლისურით მღეროდნენ და ჩემთვის მაგალითად ეგ უფრო მარტივად მისაღები და მოსაწონი იყო, ვიდრე დაუშვათ ჩვეულებრივი როკ-ენ-როლი რა. ნუ ედი საუბრობდა ახლა. წეგა რომ ისენი ვახსენე. რეპერტუარი და აუდიო-ქეივი ამ გადაცემების წამყვანი. და სულის ჩამდგმელი და ნუ ზამბიურ როკზე და აი ამ სივრცით ვინც ხო, ნუ დაგვასაჩუქრა ეგ ადამიანი. ანუ ზამბიურ როკზე საკმაოდ საინტერესო ეპიზოდი იყო, შეგიძლიათ უყუროთ. თუ ლინკი აღწერაში იქნება. მინდა აღწერაში იქნება. თუ სურს კიდევ რა მის დამატება. მე მინდა რა. ნუ ჩემი ხრიდან მე ამოვწურე, ანუ რაზეც მინდა და მინდა რაღაც ისქვა რა. ყველაფერი კი ბატონო. აი ზუსტად აი სტრუქტურას რო არ ემორჩილებიან, ეგეთ მუსიკას გავიხსენებ უცბად რა. აი Jack Donovan ისა Death Grips-ი ავიღოთ რა. მიუხედავად იმისა, რომ სრული ქაოსი არის, 200 BPM-ი არის, ანუ 200 დარტყმა წუთში რა, ასე ვთქვათ რა. აი მიუხედავად იმისა, რომ 200 BPM-ი არის, 210 BPM-ი არის, დრამები, ყვირილი, ღრიალი, ჩეხვა, ყველაფერი ერთად არის. მაინც გზნობას იწვევს, ხვდები? ხო. ზუსტად ეგ არის, რომ სტრუქტურას რო არ ემორჩილები, გეძლება თავისუფლება, რომ ისქნა რაც გინდა. გონი ზამბიელებმაც ექნეს რა. დაახლოებით. ხო, დაახლოებით, ნუ ზუსტად. იგივენაირად ჰიპ-ჰოპშიც მაგალითად
კენის სიგალი არის კარგი მაგალითი იმისი, რომ არა კვანტიზირებული ბითები, ანუ ლუპში რაც არ არის რა. ტიპი ყოველ მეოთხედის შემდეგ განსხვავებულად ალაგებს ბითებს და ყულისთვის კი ცოტა შეიძლება რთული მოსასმენი იყოს, მაგრამ როგორც კი დაიჭერ იმ პატარა რაღაცას ეცით რა არის რაც უნდა მისი signature sound-ი რაც აქვს დაუშვათ კენის სიგალს, მაგის მერე რთულია მოусმინო სხვა არტისტის loops და თქვა რომ ამის მეტი არაფერი არ მინდა რა. ხო. ან იგივე მქონდა თულზე და აი სადაც Death Grips-ი ახსენე, არ ვიცი იცი თუ არა რა და ნუ ზოგადად ბევრი ადამიანმა არ იცის ალბათ შეიძლება ეს არტისტები საერთოდ, მაგრამ Death Grips-ის რამდენიმე ძალიან ბევრი baseline-ი ჩაწერილი არის თულის ბასისტის. მე ვიცი. Justin Cancelo-ის. მე ვიცი. და აი ახლა Death Grips-ი ხო იყო. ახლა თან რას ვაკეთებ მე რა, ვზივარ, ვაკეთებ რაღაცა რეკომენდაციებს მუსიკოსების, ვინც საქართველოში არ არიან დაფასებულები, მაგრამ ყველაზე ხარ და მოდი ასე ვთქვათ, სალემი არის, აი, ჩემთვის Death Grips-ის გვერდზე დგას სალემი და ეს ორი ყველა ჩარჩოს ცდებიან რა. ყველა სტრუქტურას ცდებიან. Jack Donovan არის სალემში და არა Death Grips-ში, ახლა გამახსენა, MC Ride არის Death Grips-ში. ხო. ოღონდ ეს თავარ ტიპებზე მაქვს საუბარი რა. სალემი არის ძალიან მაგარი, ანუ უსმენ და ატმოსფეროც არის, ინდუსტრიალიზმიც არის, ქაოსიც არის, ტკივილიც არის, მონატრებაც არის, ყველაფერი ერთად არის რა და ახლა წარმოიდგინე კონკრეტულად თულზე არ მაქვს საუბარი, განვაზოგადო თო როგორც მითხარი, განვაზოგადებ რომ აი სტრუქტურული მუსიკა ესე ვთქვათ რა. აი რაღაცა გაწერილი რო არის და ამას რომ იყვება რა. აი ეგეთ მუსიკაში ვერც გალობას დაიწყებ და თან გალობასთან ერთად უკან ღრიალი ვერ იქნება, ხვდები? აი, ჩემი ერთი ტრეკი არის ბორში და ვოდკა რა. ჩემი საყვარელი ტრეკი არის ბორში და ვოდკა რა. მან 4-4 რო არ ყოფილიყო. მან დრო ის არ ყოფილიყო, რა ქვია, აი, ემოციების თავისუფლება რო არ მოიცა თვითონ ინსტრუმენტალს, ალბათ არ იქნებოდა ის რაც არის, ხვდები? და იმდენად ინდივიდუალური არის, ზუსტად ეგ არის, რომ ძალიან ბევრ რამეს ამბობს ადამიანის მეზე მუსიკა, რომელსაც ის უსმენს. და ჩემი მუსიკა არის ქაოსი, არის ტკივილი, არის მონატრება, ის ყველაფერი ერთად რა. და აი ვცადე გახსოვს, აი ერთი ტრეკი არის, რომელიც ალბათ მალე დაიდება, საშუალება რომ მომეცემა დადების. Ghost Copy არის, ასე ვთქვათ, ცოტა ისე, Ghost Cop, რომელსაც აქვს ძალიან მაგარი მუსიკა რა. აი, ერთად რო ვიჯექით და რო ვწერდით და შენ რომ მითხარი 1 2 3 ამაში უნდა ჩაჯდევო. ხო გახსოვს? კი. და ვერაფრით ვერ ვქენი. ანუ სმენა ხომ აქ, სიტყვები ხომ მოვიფიქრე, ჟღერადობაც მოვიფიქრე, მაგრამ რო დავჯექი მეთქი არა, ამას არ ვიზამ რა. გამორიცხულია. აი ეგ არის რა, რომ აი ჩემთვის რაღაცა გაწერილი რომ აი აქ მოდი ეს სამი უნდა იყოს და იმის მერე 5 წამი ჩუმად უნდა ვიყო, არ შეიძლება. ანუ არ მაძლევს თავისუფლებას რა. ხო და აი ახლა არის რაღაცა statement-ები, ანუ რაღაცა ფაქტები მინდა, რაც აი მე მეწერა რა, ჩამოწერილიც მქონდა და ეგ მინდა რომ მოვიყვანო რა. აი John Cage-ის 433. ხო, ეგ არის რა, 4:33. John Cage-ის, ანუ პერფორმანსი არის რა. ზის პიანინოსთან. აი, მოდი ვთქვათ, მაგიდა არის პიანინო. ხელები ესე აქვს, ანუ იწყებს, მაგრამ არ იწყებს არაფერს. აი, ესე ზის რაღაცა 20 წუთი თუ რაღაცა რა. და აი, მაგან წამოიღო ის აზრი ჩემში მე რო ვამბობ, რომ აი მუსიკა არის ყველაფერი, მუსიკა არის სიჩუმეც კი რა. სიჩუმეში როცა ხარ, ხო, ფიქრები მოდის. სიჩუმეში როცა ხო, აი ანუ ხო, მაგრამ მუსიკა არის გამოხატულება. სიჩუმე, ანუ ფიქრები შენთვის არის. მუსიკა მარტო გამოხატულება არ არის, ხვდები? მუსიკა ბევრი. არა, მარტო გამოხატულება არ, მაგაში არის საქმე. ანუ გამოხატულებაში გულისხმობ იმას, რომ ანუ twin-ში ახლა მე შეიძლება რაღაცა მუსიკა მქონდეს, მაგას შეგიძლია მუსიკა დაარქვა. ხო. მაგრამ ეგ არ არის ის რაღაც, რაცაც შეიძლება სხვა ადამიანმა მოусმინოს თუ ეგ არ გამოხატე, ანუ გარეთ არ გამოიტანე. აი, რა თქმა უნდა. მაგრამ ანუ ნახე ნუ თუ იმას ეძახი მუსიკას, რომ ანუ რაც მაგალითად ანუ შინაგანი მესთვის მუსიკაზე არის ახლა საუბარი, ხო? იმ ვიბრაციაზე, ხვდები? ოკეი. სიჩუმეც კი ვიბრაციაა, მოდი ასე ვთქვათ. ვიბრაციების არარსებობა შეიძლება იყოს. ხო, რა, ეგ არის რა. ხო და ახლა რაღაცა რომ cut the bullshit-ო რა, რომ ეხა ვიდა რომ ჩემი თავისგან გამოვიდე რა, რაც ვილაპარაკე რა. ახლა მინდა შენ კითხო.
შენ კითხო ასეთი რაღაცა, ჩემი ტრეკები მოსმენილი გაქვს, ხო, გადებულში ეგ იყო, ჩემი ტრეკები მოსმენილი გაქვს და მინდა რომ ჩემი რაღაც კონკრეტული ციტატები, რომლებსაც მე გეტყვი, ფილოსოფიურ ჭრილში მინდა განიხილო. ოღონდ არა შეეწინააღმდეგო, არამედ ახსნა. კი, ანუ ხო, ეგ უნდა გვექნა და მოვიწყო. ეგ უნდა გვექნა. კაი. ჩემი საყვარელი, მუსიკა ვთქვით, რომ ბოში და ვოდკარი, მაგრამ ციტატა სხვა ეს საერთოდ სხვა მუსიკიდან არის. ბოში და ვოდკადან? არა, ბოში და ვოდკადან არ მოყვა ციტატა. ღმერთის გახდება არარაობა, ადამიანი რწმენას მას კარგავს შენ. ღმერთიც გახდება არარაობა, ადამიანი რწმენას რომ კარგავს. ანუ ეს არის ჩემი საყვარელი ციტატა, რაც საერთოდ ჩემი ფავორიტი რაც ნიკოს დაუწერია. და რატომ? საკმაოდ ღრმა აზრი დევს ამ ერთ ლაინშიც კი, რომ ღმერთი გახდება არარაობა, რაც გამოიწვეული იქნება იქედან, რომ ადამიანი რწმენას დაგვარგავს. ადამიანის რწმენის გარეშე ღმერთს რა ძალა აქვს? ხო, აქ ის იდეა დევს, რომ მთლიანად ეს ღმერთი, რასაც წარმოადგენს, რაც ღმერთს ქმნის ღმერთად, ის ატრიბუტები რომ მოვაშოროთ, რაც ფილოსოფიაში არის, ღმერთი რაოდ იკვებება იმით, რაც არის ადამიანის რწმენა მისადმი. თუ ეს რწმენა გაქრება ადამიანიდან, მაშინ ღმერთი არარაობა გახდება. იმიტომ რომ დაკარგავს იმ ყველაფერს, რაც მას ღმერთად აქცევს. და ეს ჩემი საყვარელი ციტატა, ლაინი არის, რაც ნიკოს დაუწერია. მართლა ძალიან კარგი არის. სხვა კიდევ თუ გაიხსენებ რომ ეს? სხვა არის, ერთი ძალიან მიყვარს. მიუხედავად იმისა, რომ ფილოსოფიურად შეიძლება ის განვიხილოთ. ადამიანის იმით თუნდაც ასეთი მაქვს, რაც ჯერჯერობით არ დამიდია, მალე დაიდება. ცაში იმდენი იმედით სრულდება, რამდენი მეოცნებაც იმედით ახედავს მას. ამ ციტატასთან ვეთანხმები, იმიტომ რომ პესიმისტი ვარ. და როგორც ვხვდები, ხო არა, მაგრამ ვეთანხმები თქო მაგას ვამბობ რა, იმიტომ რომ თუ იმედით სრულდება. არა. ვეთანხმები ვთქვი რა. ციტატას არ ვეთანხმები. შეიძლება არა ვთქვი. ხო, მაგას ვეთანხმები, იმიტომ რომ პესიმისტი ვარ და თლიანად ეგ ოპტიმისტური განწყობა რაც აქვს ადამიანს, მაგის გამოხატულება არის და მაგის იმედგაცრუება არის, რომ იმედი შეიძლება გააჩნდეს ადამიანს, მაგრამ რადგან იმედს არ აქვს არანაირი საფუძველი, რომ ეგრე იყოს, იმიტომ რომ გრძნობა არის და გრძნობას ვერ ექნება რაიმე ლოგიკური ახსნა, ან რაიმე რაციონალური საფუძველი, რომ ეგ იმედი ადამიანს მართლა უნდა ჰქონდეს. აქედან გამომდინარე, იმედის ქონა მე არასწორად მიმაჩნია და მაგის გამო პესიმისტი ვარ, ამიტომ მაგ ციტატას ვეთანხმები და ფილოსოფიურადაც საკმაოდ დიდი იდეა დევს და რავი, მითხარი ხა ეგ იდეა გქონდა შენც თუ არა, როცა ეგ დაწერე. გეტყვი რა იდეა მქონდა რა. თავიდან წამოვიდა წიგნიდან რა. წიგნი რომლის წერას დავიწყე. და წიგნში დიალოგიდან ესე გამოვიდა ბაბუა შვილიშვილს, ასე ვთქვათ, მოდი გავამარტივოთ, ეუბნება რომ გაიზრდები და მიხვდები ცაში რამდენი იმედით სრულდება. და მე აგზელებს საუბარს. ცაში იმდენი იმედით სრულდება, რამდენი მგლოვი არის ცრემლით ახსავსებ თვალებით შენატრებს მასო. თითქოს ცას დაკარგულის დაბრუნება შეეძლოსო რა. თუნდაც რამდენი შეყვარებული წყვილით იმედიანის თვალებით შეხედავენ, მოდი ასე ვთქვათ, რომ ხო დაგეთანხმები, ეგ იდეაიდო რა მანდაც რა. ეგ იდეაიდო, რომ გავდივარ აივანზე, ვთქვათ მე როგორც მუსიკოსი რა, გავდივარ აივანზე, ვიყურები ცაში, ვუყურებ, კითხვებს უსვავ საკუთარ თავს, რეალურად საკუთარ თავს არ უსვავ, ცას უსვავ, მაგრამ ჩემ თავთან ბრუნდება და ეს რა გამოდის, რომ რაღაცა იმედს ვისვრი იქით, რაც იქ უნდა გადამუშავდეს, მითხრას პასუხი არ მეუბნება, იქ ჩემი იმედი გაცრუვდა, ხვდები? ვუყურებდი იმისთვის, რომ რაღაც მოეცა, არ მომცა. ეს არის ჩემთვის. და კიდე ერთი ციტატა რაც შეიძლება განვიხილოთ, ან დავაფასოთ. არის განვიხილოთ? ხო, ჯერ განვიხილოთ და მე ვნახოთ, დაფასდება თუ არა, ღირს თუ არა. ეს იყო მიწა გავუთხარე ჩემს თავს, სარკეში ანარეკლს ჩავხედე, თუ ეგეც მე მგავს. ჩემი თავის მტერი, ჩემი ხელი თავირჩია და შენ თუ გაბედნიერებ, სიცოდე რომ მე მკლავს.
ну, მან ფილოსოფიურად შედარებით ნაკლები არის, უფრო ხატრული არის და უფრო შინაგანი წინააღმდეგობები არის. და შინაგანი ემოციური, ну, ფილოსოფიის რა, ემოციური, ფსიქოლოგიური. არა საკმაოდ საინტერესოა და ანუ მიჭირს საიდან დავიწყო მაგის ანალიზი, მაგის მოფიქრება, იმიტომ რომ ბევრი მხრიდან შეიძლება, ანუ ერთი ის რომ ანუ პირველ რიგში მიწას უთხრი შენს თავს, მეორე შენ თავთან გაუცხოება არის და წესით ისიც უნდა გავიწყდებოდეს თუ მიწავის გაუთხარე, იმიტომ რომ ანარეკლს უყურებ და მე ხვდები რომ ის ანარეკლი შენ გავს და მაშინ მიწავისაც გაუთხარე, ის საერთოდ სხვა ვიღაცა არის. და მეორე ის როგორ გრძელდებოდა მეორე ნაწილი მაგის მერე? ჩემი თავის მტერი, ჩემი ხელი თავირჩიე და შენ თუ გაბედნიერებ სიცოდე რომ მე მკლავს. კაი, ეხა აქ რა ხდება? ანუ სამი შენი თავი არის წესით, ანუ ერთი ის ვისაც მიწა გაუთხარა, ერთი თვითონ შენ ვინც ხარ და მეორე კი არა მესამე ანარეკლი. მაგ მეორე ლაინში შენ თავში რომელს გულისხმობ უნდა გაარკვიო. არ ვიცი რომელს გულისხმობ. იმიტომ რომ შეიძლება ნებისმიერი გულისხმობოდეს იმ სამიდან, რაც წინა ლაინში არის რა, ერთი ვისაც მიწა გაუთხარა, ერთი ვინც არკეში იყურება და მესამე ანარეკლი. ვინც არკეში იყურება? მაგას გულისხმობ შენ თავში? კი, ჩემი თავის მტერი, ჩემი ხელი თავირჩიე, ეგ არის. შენი თავის მტერი მაშინ გამოდის ის, ვისაც მიწა გაუთხარე, იმიტომ რომ წესი უნდა გადაგემტეროს. და როგორ იყო მერე? და შენ თუ გაბედნიერებ სიცოდე რომ მე მკლავს, მაგრამ ნახე მაგ ხელა ახსნაში ბოლოს ერთი დასკვნა არის რა, რომ ქაოსია, ხვდები? ჩემ თავში რამდენიმე მე არის, რამდენიმე გრძნობა არის და ეს ყველა ერთმანეთს ებრძვის, ხვდები? ერთმანეთი ეზიზღებათ. აი, სარკეში ანარეკლს ჩავხედე, ნუ თუ ეგეც მე მგავს, არის ის მომენტი, რომ აი იმდენად განადგურებული რო ხარ, რომ აი გაგვირვებას და განცვიფრებას. ხო, ვერცნობ საკუთარ თავს რა. ჩემი თავის მტერი, ჩემი ხელი თავირჩიე, ნიშნავს იმას, რომ რა თქმა უნდა, მე როცა სახლში ვზივარ და მე როცა მუსიკას ვაკეთებ, ეს ჩემი არჩევანია, ხვდები, მუსიკას რომ ვაკეთებ. მე ის მუსიკა, რასაც ვაკეთებ, ის მანადგურებს მე. ზუსტად ეს იგულისხმება, რომ ჩემი თავის მტერი, ჩემი ხელი თავირჩიე. როცა გადავწყვიტე, რომ მუსიკა უნდა ვაკეთო. წადით და ეს წადით ნიკოს კონცერტებზე ნამყოფი ვარ და მართლა კარგი არის, ანუ საერთოდ სხვა გზნობა YouTube-ზე მოსმენა და საერთოდ სხვა არის კიდევ ლაივში ყურება. დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, ყველა საჭირო ლინკი აღწერაში იქნება, გადადით იმ ლინკებზე, რასაც აღწერაში დავტოვებთ და ნახეთ, რაც იქნება, გამოიწერეთ ის არხებიც, დაალაიქეთ ვიდეოები, თუ ვებსაიტი იქნება, გადადით სტატიები წაიკითხეთ და ასე შემდეგ. მადლობა აუთოს და მადლობა თემოს, ვინც დღეს ჩვენთან არ არის, მაგრამ მოკითხვა და მისი იდეის დამსახურებაა, რომ მე დღეს აქ ვარ, ჩვენი ერთობლივი იდეის. მადლობა, რომ მომეცი ჩანსი, რომ მე აქ ყოფილიყავი, მადლობა, რომ მომეცი ჩანსი, რომ ხალხმა გამიცნოს. მადლობა ედისეუს, არხები აღწერაშია. მადლობა ედისეუს იმისთვის, რომ ნუ ეს ძალიან კომფორტული და მყუდრო სივრცე გვიჯიგრა. მადლობა შენ რომ მოხვედი სტუმრად პოდკასტში და საკმაოდ საინტერესო საუბარი იყო.